Ahalis Akmet Zmeb Ahalaye Bismamis in Amdeg Roland Ahalaye, Samjurad Univer Magenguris, Copeli Directori Uchevis, Procuratura Sarceli, Ukoshet Anilia. Tamas Zulaye, Samagrelo Zemosanetis, Copul Procuror, Stavisu Plebisakweta, Zeda Univer Magishano, Bisgas Husebashia, Dana Shaulebs, Amave Sakmeze, Sarcel Samzadepsheno, Bis Ahalim Plobelitz, David Roga was in Kitabet Univer Magishet Zanishem, the Gahalaye Bisojahim is Gans in Lepsit Hoda, Swasham Khoshiki, Dajaritemu Krebota. Zugdidoaqobis aktsionerta sametuaqureo sabchos qopili direktori Roland Akhalayas biznes interesebis gamo daqerasa da misi aktsiebis gasqvisebashi adanashaulebs. Mas shemdeg rats Akhalayastan dabarebulma Tamas Zulayam biznesis datmobaze uari ganatskhada, malevi Yaraghis ukanono tarebistvis daakaves. Da Roland Akhalaya rekavda dghe da khame. Mashin rodsats chemi statiebi 236-s pirveli da 17-s pirveli imsakhurebda jarimebda ragatseps. Araferi gaqeda imsajrom maximaluri 4 nakhvari momtses mergeboda nakhvirit gamosla asneri ragatsebi magram me ik vchirdebodis mitrom mashin age unguri sakitkhebis tsamoijra unormagis Zulaye ambobs rom is aktsiebis qvelaze dit tsils 17% plovda tsikhashi qopnis dros ki 2006 tsils Akhalayas davalebit aktsionerebma misi tsili David Rogavaze ise gaqides rom araferi ukitkhavt Zulayas ganzkhadebit aktsionerebs mesame pirze tsilis gaqidva tsesdebit ekzalebodat Rogavaz veranashvili prom chemtan shevtakhvlad chemtan maludat ეს საქმის საგობის ეგური გაიტანეს რომელიც უნდა მათ არ ქონდათ ესე გააქციეს მე ნეიტრალიზებული ვარ არაფერს ამბლაპარაკობ და ჩაივიდო ხელში ახალაიამ და მეგის ქარდა Tamas Zulayas advokati აცხადებს რომ უნივერმაგის შენობის მფლობელი საჯარო რეესტრში წლებია მითითებული არ არის ირაკლი კაპანაძე ახალაიას პასუხისგებაში მიცემას და ჩამორთმეული ქონების უკან დაბრუნებას ითხოვს Tamas Zulayas oficialuri საბუთების მიხედვით, რომელიც საბროკერო კომპანიის მიხედვით მოხდა ამ აქციების შესყიდვა, ნომინალის მიხედვით რომ ინგარშოდ გადახდილი აქვს 71000 ლარი. რუსეთში მოღვაწე ბიზნესმენმა დავით როგავამ ზუგდიდი ცენტრში მდებარე შენობა 300000 დოლარად შეიძინა. ამის შემდეგ მას პრობლემები როლან დახალაიასთან ეკნება. ხარის მაშინდელმა პროკურორმა ბიზნესმენს ჯერ შენობის წილები, შემდეგ კი თლიანი შენობის გადაფორმება სთხოვა. Გადაფორმებაზე უარის თქმის შემდეგ როგავა მუქარების გამო იძულებული გახდა საქართველოს დაეტოვებინა. ბიზნესმენი აცხადებს, რომ ობიექტი კანონიერად შეიძინა. ვითხრეს, რომ არავითარი პრობლემა არ არის, მარტო არის პროკურორი დაინტერესებული აი ამ პირადი შენობით. რომეო საჯეიადგან მოდიოდა მუქარები, რომ დაიჭერდა ჩემს მეუღლეს, იმიტომ რომ მეუღლე არის ფლობელიის ყველაფერი ნორმაგის. Хода модиуда мукара ро хатунасас дайчернен ჩვენს დაგიჭერდა ყველას დაგიჭერდნენ თუ ჩვენ ესე იგი არ ჩაობარებდით არ ვაჩუქებდით და რაღაცა ზეწოლები იყო პროკურატურაში უნივერმაგის საქმეზე ძიება უკვე მიმდინარეობს საქმეში როლანდ ახალაიას მარჯვენა ხელის ყოფილ პროკურორ რომეო საჯაიას ბრალეულობა იკვეთება საქმეზე იკვეთება სამეგრელოს ემოსვანეთის საოლქო პროკურატურის საგამოძიებო ნაწილის ყოფილი უფროსის რომეო საჯაიას ფიგურა. როლანდ ახალაია მეცხრე არქის ზარებს მთელი დღის განმავლობაში არ პასუხობს. ახალაიები არ იმყოფებიან არც ზუგდიდის სახლში. მამა ახალაია არ გამოჩენილა დღეს არც პარლამენტში.